Gamer Joe Batman gobra ba moklet adre jan khshir ab saur ob dikhol me gaming coinemze. Mere erti bourani tskonda da am etapze chota 7 situatsia gvak martalia qvela coini ase tu ise tsamoizarda bitcoinits sakmaot kargat muzraobs magram ethereumi kide uketesat muzraobs da nu are zogi isti altcoini romelits zan magar shedegebs achvenebs ert-erti matgani are I am gaming coinebidan magalitad GMT programa romelic ganvikhirlet randomime dgis tsin Stephen es aplikatsia sadats qidulobt NFT-s esets I am sia-shi ari damatebuli printsipshi martalia tamashia realurat magram zan kargi da perspektivuli tamashia moklet modi gadavkhedot ziritat coinebs da ara marto ziritat rats vitsi rats გამიგია რაც გამომიცდია ან უბრალოდ არც მსმენია ვესტე მიხა გაგიზიაროთ დეცენტრალენდი ამ ეტაპზე პირველ ადგილზე გვაქვს 5 მილიარდი მარკეტ კეპით და 2.72 დოლარია ფასი ამ ეტაპზე მანას ფასი 2.72 დოლარი გვაქვს რა თქმა უნდა პოტენციალი ამ თამაშს აქვს მაგრამ პირველ ადგილზე ჩემთვის ნამდვილად არ დგას არც აქსი ინფინიტი მაგრამ როგორც ვიცი აქსი ინფინიტის ასე თუ ისე chiar de bevrat meti მომხმარებელი ხავს და bevrat უფრო აქტიურად თამაშობენ ვიდრე თუნდაც decentralend-ს. არ ვიცი. Decentralend-ი მაინც გონია რომ რაღაც მაინც გაიზრდება რა თქმა უნდა ბულრანის შემთხვევაში, მაგრამ ყველაზე ნაკლებად მანასი მეიმედება, მოკლედ. Sandbox-ს რაც შეეხება, Sandbox-ის თვითონ თამაში bevrat უკეთესი მგონია ვიდრე მანას თამაში. Magram nu sandbox-ი ამ ეტაპზე გვაქვს 3.6 დოლარად და market cap-ი გვაქვს 4 მილიარდი. Და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ApeCoin-ი გვაქვს უკვე მეოთხე gaming ინდუსტრიაში, მეოთხე პოზიციაზე, ну, რა თქმა უნდა, მთლიანობაში 55 ადგილზე დგას, მაგრამ gaming-ში და ამ სფეროში მეოთხეზე არის. შემდეგ მოდის Gala და Gala მე რომ გითხოთ, Decentralend-საც ჯობია, Axie Infinity-საც ჯობია და Sandbox-საც ჯობია. გამომდინარე იქიდან, რომ მართლა ძალიან სერიოზული გუნდი ყავს, რომელიც ძალიან მაგრად მუშაობს ყველა იმ პროექტზე, რაც აქვს. რეალურად ამ ეტაპზე რამდენი თამაში შეგიძლია ზუსტად არ ვიცი, მე მგონი 2 თამაშია, რომელიც შეგიძლია აქტიურად ითამაშოთ, მაგრამ ბევრად უფრო მეტის პერსპექტივა აქვს ამ კომპანიას, იმიტომ რომ მუშაობენ ძალიან მაგარ სერიოზულ პროექტებს. Plus amas ძალიან მაგარი NFT ნამუშევრებიც აქვთ. ამაზე ბევრი მისაუბრია, მოკლედ ამას დიდად აღარ შევეხები, მაგრამ თვლი რომ აი Gala ამ პოზიციიდან და იმ შემთხვევაში თუ Bitcoin-ი მიაღწევს 100.000 დოლარიან ნიშნულს ან კიდე უფრო ზემოთ წავალ, თვლი რომ Gala 0.26-დან უპრობლემო დაუბრუნდება იმ ფას, რაც წინა შემთხვევაში ჰქონდა, თუ არ მოშლება 0.9 ცენტის 0.9 ცენტი ღირდა, თითქმის 1 დოლარი. და პლუს ამას მგონია, რომ კიდე უფრო მეტის პერსპექტივა აქვს, ანუ აი 1.8 მილიარდი არის მარკეტ კაპიტალიზაცია ამ coin-ის. და ნუ აი ძალიან პოზიტიური ხედვა ჩემი არის, მაგალითად აქედან 10 ჯერ გაზრდა Gala coin-ის. ყოველ შემთხვევაში აი 4 ჯერ, 5 ჯერ რო გაიზრდება, ამის იმედი ნამდვილად მაქვს და Gala-სი მოკლედ ყველაზე მეტად მჯერა აი ამ ჩამოთვლილი coin-ებიდან. რა თქმა უნდა, Sandbox-იც ან მართალია არ მითამაშია და მე შეიძლება არ მაძლევს ჩემი კომპიუტერი იმის საშუალებას, რომ უბრალოდ გავკაჩო და ვითამაშო ეს თამაში, მაგრამ ну არის რა. არც Minecraft-ს თუ ავიღებთ და გავითვალისწინებთ, Minecraft-ი ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი თამაშია. დაახლოებით ესეთივე სტილის არის Sandbox-ი, მაგრამ Sandbox-ს ახლა ძალიან სერიოზული კონკურენტი ყავს World of თამაშია, როგორ ქვია. Ну, მოკლედ, როგორც არის. Თამაში მართლა ძალიან კარგია, მე არ მითამაშია, არ ვიცი რამდენი თქვენ გაითამაშოს, მაგრამ აუდიტორია ასე თუ ისე ყავს. ყოველ შემთხვევაში ბევრად უკეთესია ვიდრე Decentralend-ი და თუ Decentralend-ი ვთქვათ 2-ჯერ, 3-ჯერ შეიძლება გაიზარდოს, მაშინ Sandbox-ი ბევრად უფრო უკეთეს შედეგს გაჩვენებს, ანუ სადღაც მგონია რომ Sandbox-ი იმ ფას მინიმუმ დაუბრუნდება რაც იყო და შეიძლება არ ვიცი 15-20 დოლარის ფარგლებშიც კი ვიხილავთ. ეს ჩემი პირადი შეხედულება, გააჩნია
როგორ განვითარდება მოვლენები და რას იზავს ბიტკოინი. Magram ai gala, magalitat me piradat es chemi shekhedulebaa da argeulnebs ro gaitualisnet ubralot ai tvat $500 ro mkondes zan mshvidad viknabodi galashi ro chamedo imtoro metsodineboda ro ai ragats etapze magalitat es ikneba 1 tve tu es ikneba 5 6 tve an 1 tseli vitsi ro ai ragats pikze minimum 3 jer meti mains mekneba anu ai galashi zan tavisuflat da zan mshvidad chemiliat chavdo arsebuli sakhsrebi Mare, rătcam unde este ce mi riscă de argeu bune bitrot cu înțeles garis că tu vreau tot răgaz ei tabze riscă unda ai tot rătcam unde să putar tabze ro răgaz așa de gida tot am întâi vreau deș ce mi șeche dule ba me galas este utke be ei la ce e cam galitat Stephen am aplicația să romvazet bolo ori video a cușat zarele dar romel îți robert mi-a xudit galas de anul octombrie am ati coini GMT am ati tabze market capitalizație cu 1.6 miliarde, da, coinis pasiari, orientali s-a muzat schra, rogurt mihuti, rogurt scavige, șem knelebi am companiis, da, am coinis, a birebenro, mirebuli mogeba, chadoniseu, am GMTC, am șeis hidon coinebi, magram, moglet ce mi-a zrit, am etap za iset za amuizar, da, ești GMT, tulir rogat setap za șeleba, ცოტა ისეთი კორექცია კონდეს და აი მე უკვე ვიფიქრებ ამ მონეტის შეგროვებას, იმიტომ რომ რეალურად გვაქვს დეცენტრალენდი, გვაქვს Axie Infinity, რომელიც ერთადერთი არის, მე მგონი, რომელიც ძალიან ისე გამართულად მუშაობს. მე გვაქვს Sandbox-ი, რომელიც ხან მუშაობს, ხან არა. რაღაც ეტაპებზე ირთვება თამაში, შეგიძლიათ შესვლა და შეგიძლიათ გამომუშავება. მე გვაქვს Apecoin-ის ჯერ არ გაუკეთებია ისეთი არაფერი, მიწების გამოშვებას აპირებენ ამ თვეში თუ არ მიშლება და ნახოთ დაბალოდოთ. Ну Galax, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია engine-ი, ну, რაც არის და მე გვაქვს ეს GMT. ყველა ამ ჩამოთვლილიდან და კიდე შორს რო გავუყვეთ, ყველა ამ ჩამოთვლილიდან ერთადერთი ალბათ ყველაზე სერიოზული თამაში რაც უკვე არსებობს და მომხმარებელს საშუალება აქვს თანხები გამოიმუშაოს არის Axie Infinity, ხო? მეორე არის GMT. რეალურად თვლი რომ დეცენტრალენზე უკეთესი პერსპექტივა შეიძლება კონდეს აი ამ coins და sandbox-ზე უკეთესი შეიძლება. Ну Gala GMT-ის რაღაც top პრიორიტეტული coin-ია, მაგრამ შეიძლება რაღაც ეტაპზე Galax-აც კი გადაუჯოკროს, იმიტომ რომ უკვე არსებობს ეს აპლიკაცია, უკვე არსებობს coin-ი და უკვე ხედავთ და გვაქვს საშუალება, რომ ყოველდღურად ვირბინოთ და რაღაც თანხა გამოვიმუშავოთ. ანუ უკვე არსებობს და უკვე ფუნქციონირებს ეს ყველაფერი, ამიტომ თუნდაც ის რომ მაგალითად აი აქედან ახლა $2.6-დან ეს coin-ი თუნდაც $10 არა პრინციპში 10 ჯერ გაიზარდოს გულისხმობა ამის თქმა მინდა. ჩემი აზრით ძალიან ჩაულებრივი ამბავი იქნება, იმიტომ რომ ერთ-ერთი გამორჩეული არის აი ამ გეიმინგ სფეროში. არც ესე ვფიქრობ მე. შეიძლება ვწდებოდე, მაგრამ ახლა გეუბნებით ცოტა კორექციას დავველოდები, ალბათ $2-დან $1.5-დოლარის ფარგლებში და მე აუცილებლად თუ მოხდა ესე საერთოდ და თუ პირდაპირ არ გააგრძელა ზრდა აი ბიტკოინი რაღაც ეტაპზე რომ მივა და ახლობს ალბათ $100,000-ზე ან მეტზე. თვლი რომ ეს GMT ძალიან მაგარ შედეგს აჩვენებს, თვლი რომ აი 5 ჯერ მაინც ამ coin-ს აქ პერსპექტივა რომ გაიზარდოს, იმიტომ რომ რეალურად რო დავფიქრდეთ, ეს თქვათ რამდენია 5-6 coin-ი რომელიც გვაქვს პირველ ადგილებზე, ხო, რას გვაძლევს? არც არაფერს. პირდებიან რომ რაღაცას გააკეთებენ. Ну, ერთადერთი აქსი აკეთებს. დანარჩენები უბრალოდ პირდებიან და ნელ-ნელა ავითარებენ ამ ყველაფერს და აი ეს GMT Stephen უკვე აკეთებს რაღაცას და უკვე მუშაობს. შესაბამისად გამომუშავებასთან ისეთია და იმდენად საინტერესოა ამ პროექტში ჩართვა, რომ თვლი რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამ coin-ს და არ გამიგვირდება არც 5 ჯერ გაზრდა აქედან და არც 10 ჯერ, ანუ სადღაც აი $10-15 ფარგლებში ეს coin-ი მე პირადად არ გამიკვირდება. არ ვამბობ ეს იქნება დღეის ხვალ, მაგრამ რაღაც ეტაპზე ნამდვილად იქნება. ყოველ შემთხვევაში ესემ ჯერ. ჰა, შემდეგ coin-ებს რაც შეიძლება ხე გადავხედე ბორას, ნუ ვაქსიას თუ ისე ვიცი, შემდეგ აი ამ
render tokens-ets gadavkhede arts me gansakutrebuli veraperi aghmovachine ro am proyektebze gesaubrot tu invest mogtsan chegilet chado tankhebi am play depsets bevri araphis tmashamelia iluviumi iluviumi ekha aris 427 milioni am proyektis kapitalizatsia tu ar meshleba mengoni 2500 dollarande iqo iluviumi asuli da mesmis ro coini zan zviria magram realurat amas arsebit mishvelba arak თავარია market capitalizația, randeni dam, თავარია randeni am imokcevaši, es coin de tu ar meshleba, kho 650 milioni ari, mengoni, bodiši agar makhsov zustat, agar gadamikhedavs, magram bevri coini ar ari, pasi shesavamisat zan zviria, kho, anu, sakmaod tsi gamoiqureb. Magram perspektiva am tamashsats. Chemi azrit, bevrad upro meti ak, vidre tundas dravandeli market capitalizația. Da, ახლობით 5 ჯერ გაიზარდოს და 2 მილიარდამდე მიაღწიოს ამ თამაშის market capitalizația, ძალიან ჩვეულებრივი მომენტი იქნება, იმიტომ რომ უკვე იყო დაახლოებით ამ ფასზე და არც იმას გამოვიცხო, რომ კიდე უფრო შორს წავიდეს. Vulcan Forge-ს ბევრი არაფერი ვიცი, უბრალოდ მომისმენია, რომ რაღაცა კარგია, მე იდეებში შევეშვი. Ultrats გადავალი თვალი და ვერაფერი განსაკუთრებული ვერ აღმოაჩინე, ანუ ვერ გავიგე. Yield Guild Games ეს კარგი კომპანია, მაგრამ ბევრს ვერ ვილაპარაკებ. Chromiat, ну, არ ვიცი დიდად. Mobox-ი, ну, გადმოწერე ეს პროგრამა, რაღაცა მყავს დათრეული, არ ვიცი, რაღაცა ოთხკუთხედი, რაღაც კუბიკი, ეს ძალიან ადრე იყო, უბრალოდ დავტესტებ სადე. Nu e nicio niște răgază tânxas camuie mușaube, zidi dixania programele șarșeosuar, ma dram anul uitei răgază tămâșe biare, tuiton programele șiver, atât gădmo uitert, răgază mișe bună și asfalt răgază, tidi s-a interesat vera peri agmova cinera, ce am tuzan ver gavirte asupt cuatra, arut tuen tu a cedan ram seriosul pulsa câteb, mă box și pulcă de baz. Mircevnia, ისევ Yield Guild Game-ში ჩავდა, ან Illuvium-ში, თუ ასარჩევად მიქნებ. Მოკლედ, ბევრი კომპანია არის, ყველაზე არ გავჩერდები. ეს Decentral Games, როგორც ვიცი, რაღაც პოკერის სტილი არის, და ჩემთვის კი ვთამაშობდი სხვა პოკერს, მაგრამ არ მინდა NFT-ში ხა. Იდოქში Voxel რა შეეხება, აი ამ პროექტის NFT მქონდა, ძალიან ძვირად ნაკიდი, 1.25 ეთერიუმად ვიკიდე, მერე გავყიდე 0.9 ეთერიუმად და როგორც აღმოაჩინე, ძალიან კარგად მოვიქეცი, იმიტომ რომ ეხა დაახლოებით 0.3 ეთერიუმი ღირს აი ამ პროექტის NFT OpenSea-ზე. Მაგრამ თამაში როგორც ესეთი ძალიან საინტერესო, ანუ ვიზუალი ძალიან მაგარია, მართლა არ ვიცი რას იზავენ. Იმიტომ რომ როცა უკვე ეტაპი მოვიდა თამაშის, მე პირადად მაგ დროს გავყიდე. Თამაში არ შევსულვარ, იმიტომ რომ რაღაცა დაღმავალი ტრენდი დავინახე და ვიფიქრე, რომ ჯობია ჩემი NFT ავიღო, ჩემი თანხა ავიღო და რაღაც სხვას მოვახმარო თქო და ესეც აღმოჩნდა. Მოკლედ, გუნდი მართლა სერიოზული დგას ამ პროექტის უკან, ძალიან მაგარ თამაშებზე აქვს ნამუშევარი და არ ვიცი, 158 მილიონია ამ კოინის market capitalizația. 1 მილიარდამდე ვთვლი, რომ ძალიან უფრო პრობლემა შეიძლება ავიდეს, ამიტომ არ ვიცი, ეს ჩემი მოსაზრება. Კიდე ერთი დამალული და დაფარული პროექტი არის ავაგოჩი, რომელიც აი ამ კორექციის დროს დიდად ფასში რაღაცა სხვაობა არ ქონია. თუ არ მეშლება 3 დოლარი ღირდა პიქზე და მე დაახლოებით ალბათ 2 დოლარამდე ჩამოვარდა. Ну, მოკლედ, რა მნიშვნელობა აქვს? ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც ახლა არავინ არ აქცევს ყურადღებას. Არა და აი ამ ნამუშევრების და აი ამ პროექტის მიწები. ვიცი, რომ ძალიან ისეთია, მოთხოვნადია და მოკლედ, ნახოთ რა იქნება. Ერთ დღეს ალბათ ეს პროექტი სადღაც 10-ში შეიძლება გქონდეს. Tan ეხა ძალიან დაბალი კაპიტალიზაცია აქვს, 133 მილიონი არის სულ რაღაც ამ პროექტის კაპიტალიზაცია და არც ყველა ვრისკავთ, ეხა ხო ხვდებით, ანუ მეც ვრისკავთ, თქვენც ვრისკავთ, თუ რაღაცა ეტაპზე არ გავრისკეთ, ის აზრი არა აქვს. მაშინ შეგიძლიათ ბიტკოინი იყიდოთ და ისიც არიცით და არ ვიცით, სად წავა, ხო?
შეგიძლიათ ბიტკოინი იყიდოთ 100 ან 200 დოლარით და დაელოდოთ თქვენი 200 დოლარი როდის გახდება 400. Tu ava 100.000 dolari zdat, sau ai amit dat ma copilat, ma gram real, ora da este proiecte psih 100 dolari ruchadat, gapt imis potențial gra tu bitcoin 100.000 dolari zdat, es hut cer da at cer ucate și dex da de psa mi to tulira este proiecte psih jobi ami acție tu curat gra uitre mai zamint bitcoin și tanhis chadebas umbral timi to arat sa di tanha gak meret dilob ai stânghebi, n-ați avut să risco proiectii și adu magram tu, tivi stânghebi argau, cu tăsii, cu tăsii, atăsii, dolari gau, cu tăcii de atro, ce dare bii tu, pro didi moge bami, cu tu vitre gaurma, gaurma, gos, cu ei niște așchebi, unda mă zebna tăi seti coine bii romelit, așchlobit, od hut, atma godeno bas, anu gidan tanara, magram, coasem tu faci. Avad guismis, rog, la risc zemi idiot, rog, să iese proiecte pe surce. Magram, avad go, ce ar arin tladi, se proiecte, romani, ce leba, romani, ce leba, zan, șega, șinus. Magle, ta, kide, zan, be, ori proiecte, ah, uela, s-am dat, dar se vehe, bi, fantasma, zec, gami, ghiara, gats, magram, ar zbe, ori ara, pervic, magram, gami, ghiara, zan, cargi proiecte, da, erti proiecte, kide, romani, țari, aurori, e sare, solanas, ecosistema și arsebuli proiecte, romlis market capitalizație, ta a gurdit, am etapă zare, o trumă de tertune de milion. Arada este tamași solanaze, are esterti oilaze gamurceului proiecti. Floor price, tu ar mășleva, dar hlobit nu bolos rog nahe, să ai lansul zdat solanam de ico. Am etapă zare, am namușeuris, da am proiectis coinis. Pasi are tschram telehuti dolari. Mașii roca OpenSea ze Solanas proiecte bidai mete vede mașii roca Solanas Marta Gargi gaming proiecte biag. Tuliro ai am proiecte istuisas tundac atcer gazrda zan ce oblebrui momente ikne vada ragaț moment ce gagiziare btruca nu imedia ese ikne vada nahot arapers arvant gicep magram es ce imos azreba da es tuliro n-am duat ce ule am proiecte Huti, ati, xis, da, de. Gargit, modi, ai amaze ca ucer de bi, dar musa strulutari proiecte bi, dar voi las n-am dulat organul. Hello, madloba, curat grebistul este, dacă mi-și dobe bit, n-a contis.